სალამი ჩამოძირფოსებო და კარგებო დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ასეთი საჯარო გაშლა ფიქრობ რომ ყველასთვის ძალიან საინტერესო იქნება ვინ უყურებს თქვენ სურათებს ჩუმად ხო ვინ უყურებს თქვენ სურათებს ჩუმად კონცენტრირდეთ საკუთარ თავზე იყავით საკუთარ თავზე ორიენტირებული და ნახოთ ვინ უყურებს ვინ ათვალიერებს თქვენ სურათებს ჩუმჩუმელა ვინ არის ნახოთ აბა ვინ უყურებს ვინ ათვალიერებს თქვენ სურათებს ჩუმად ღამის საათებში ძირითადად მოდი პირდაპირ გეტყვით ხომ ამოდიხართ თქვენ თასების დედოფლად შემოძვირფასებო და ვინმე ქალი პენტაკლების დედოფალი ვინმე ქალი რომელიც გათვალიერებთ ფარულად რომელსაც თქვენ მოსვენება დაუკარგეთ როგორც ასეთი ხო ციანი ხმლები ფონად რაცაც მეუნება ნუ ხა პირდაპირ გეუბნებთ რომ ქალი გაკვირდებათ აქედან ქალია შემოძვირფასებო არ ვიცი ქალები უყურებთ თუ კაცები ქალი გაკვირდებათ ქალებსაც ქალი გაკვირდებათ კაცებსაც ქალი გაკვირდებათ ეს ბარათი მიგვანიშნებს რეალურად რომ ის ქალი რომელიც თქვენ გაკვირდებათ ხომ თქვენი არსებობა მას აშფოთებს ის თითქოს აი როგორ გითხრათ ვერ პოულობს შინაგან სიმშვიდეს, როცა თქვენ გხედავთ, ხო? გაქვთ ძლიერი ენერგია ჩამოძვირფასება თქვენით ეს თქვათ ანათებ და სწორედ ეს აჩენს ამ ქალში შიშს, შურიანობას და შინაგან შფოთს, ხო? თქვენ სურათებს რომ უყურებს, ხო? რეალურად ეს ხდება უფრო ღამის საათებში, როგორც გითხარით, როცა არავინ ხედავს, ასე ვთქვათ, სიმარტოვეში და მარტო როცა არის, როგორც როგორ რასაკეთებს, იცით, აი ადარებს, როგორც თავის თავს თქვენ გადაერთს, როგორც აი რატომ არ ვარ მე მასეთი, როგორც ეს არის, რა არის მასში ისეთი, რაც მე არ მაქვს, თუ აქვს ის რაც მას აქვს, რატომ მე არ მაქვს ის ყველაფერი, რაღაცნაირი შედარების მდგომარეობა აქვს ამ ადამიანს, შფოთავს ეს ქალი მოკლედ დღე და ღამე რა, ანუ უფრო ღამის საათებში, თუ ღამით მოსვენება წაართვით ვიღაცას რა. პენტაკლების დედოფალი არის ქალი, რომელიც აი ქალზე მაქვს საუბარი, გარედან 7-ია და რეალისტი, მაგრამ შინაგანად ემოციურად მღელვარია ეს ქალბატონი. შეიძლება იყოს თქვენი გარემოდან თანამშრომელი, ნაცნობი, ახლობელი, ვინც ხშირად ესე ვთქვათ, აფასებს თხრის ცხოვრებას ზედაპირულად, მაგრამ თქვენს მიმართ გრძნობს კონკურენციას ჩამოძვირფასებო. არ გამოვრიცხავდა შეიძლება მამაკაცის გამოც იყოს ეს, შეიძლება ქალური შურიდან გამომდინარეც იყოს ეს, მოკლედ ეს მდგომარეობა. ის გხედავთ თქვენ, რომ ხართ სტაბილური, თავდაჯერებული ლამაზ და ეს მას ძალიან აწუხებს. განდეგელი რას მეუბნება, იცით რომ გიყურებთ, როცა არის მარტო, ჩუმად, ანუ როცა სიმარტოვეშია, მარტოა, ისე ხსნის და უყურებს თქვენს ფოტოებს, ისე ფილმს თანდასწრებით ეს ადამიანი არ ახსნის თქვენ ფოტოებს. არავის აჩვენებს თავის ინტერესს თქვენს მიმართ რომ გააჩნია და არ საუბრობს ხმამაღლა ამ ყველაფერზე. შეიძლება საერთოდ არაფერს ამბობდეს თქვენზე, ან შეიძლება კომუნიკაციაში არ იყოს თქვენთან, ხო? არ რეაგირებდეს თქვენთან მიმართებაში საჯარო თქვენ სახელის გაგონებისას, მაგრამ ჩუმად გაკვირდებათ და თქვენს ენერგიებშია, ხო? გაკვირდებათ როგორ იცვამთ, როგორ იქცევით თქვენს ენერგეტიკას, ასე ვთქვათ, აღიქვავს როგორ იხართ, თქვენ ეს ფარული დაკვირვების ბარათია ზოგადად განდეგილი და ადამიანი, ვინც ცდილობს გაიგოს რა, გაქვთ ისეთი, რაც მას აკლია რეალურად. სამი პენტაკლი მეუბნება, რომ თქვენი სურათები მისთვის თითქოს აი სასწავლო მასალაა, რა ბჭყალებში რო ავიღოთ, ხო, გიყურებთ როგორც მაგალითს, ან აღფრთოვანებით, ან შურით, ან ორივე თან აღფრთოვანებულია თქვენ და თან შურს, რომ მე რატო არ ვარ ესეთი, ხო, შეიძლება იმეორებს თქვენს სტილს, მანერას, პოსტების ფორმატს, საუბრის ტონს, სურათების, ასე ვთქვათ, აი თქვათ, გააკეთეთ რაღაცა ფოტოშოპი, ხო? ის დადგება და იგივე ფოტოშოპს გამოიყენებს, რაღაც მიახლოებულ სურათს დაადებს. ნუ უნდა იცოდეთ ვიზე მაქვს საუბარი ზუსტად. ფოტოშოპის რაღაც მეც ამ გაშლაში ჩემი თავი ვიცანი. ამ ქალს რომ ისი ცხოვრება თქვენის მსგავსად გამოიყურებოდეს. 6-იანი კვერთხები შემდეგი არკანი დასმენება თქვენი წარმატება და ყურადღება, რომელსაც იღებთ სხვებისგან, სწორედ ის მიზეზია, რის გამოც ის ვერ არის მშვიდად. ის ხედავს, რომ სხვები გაფასებენ, გისმენენ, გაღიარებენ და ეს მასში შიდა კონკურენციის განცდას აჩენს, ხო? აი ეს
ქალბატონი გოგო ქალი რა ვიცი ვინც არის რეალურად რა ვიცი რაღაც მოვიდა აი ესე მოვიდა და თქვენ უკვე რომელსაც დაფუძნებული გაქვთ საკუთარი თავი და ჩამოყალიბებული გაქვთ თქვენთვის ხართ ხო აი რისთვის გეპაექრებათ და გედრებათ მაინც ვერ გაარკვევთ რა გიკვირთ კიდევაც შეიძლება იცოდეთ ვიზეც ასაუბარი და აი გიკვირდეთ ხო რა უნდა ჩემგან სადაც რატო უნდა ჩემთან შეიძლება გეგზოთ რა იცით რომ ბოდიშით, მაგრამ აი შემოძრომავდე და მეგობრობაში თქვენთან და თქვენ არ მიიღეთ ან განზე გადაგით მისგან თუნდაც ხო და აი ესეთ ადამიანზე მაქვს საუბარი ხედავს ამ ყველაფერსო თქვენ რეალურად ხართ ძალიან დაფასებული პიროვნება ყველას მხრიდან და ამ აბარათით ექვსანი კვერთხები თქვენ უფრო მაღლად გახართ ენერგეტიკულად და სწორედ ამიტომ ის გიყურებთ ასე ვთქვათ ქვემოდან ზემოთ ფარულად და ჩუმად ორიანი კვერთხები რას მეუბნება შემდეგი არკანი ხო მუდმივად ადარებს საკუთარ თავს ან გედრებათ მოკლედ რა ანუ ადარებს თქვენ თავს თავის თავთან შეიძლება ფიქრობს რატომ ვითარდება მის თქვენი ცხოვრება ასე და მისი კი არა ეს ადამიანი ვერ ამჩნევს რომ თქვენი ენერგია მოდის შრომიდან და შინაგანი ძალიდან შემოძვირფასება ხვდებით ან ამიტომ მას თქვენი სურათები ამაღელბებლად და ამოდროულად მტკივნეულად ეჩვენება რა თან ამაყობს თქვენით ამაღელბებელი ხართ მისთვის იზიდავთ მაგრამ მტკივნეული თემა ისა რომ ის ვერასდროს ვერ გახდა როგორც თქვენ ანუ ნუ ვერც გახდება იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ვერასდროს ვერ მოიპოვებს ის ყურადღებას და ეს დაფასებას როგორც თქვენ გაქვთ მოპოვებული ინდივიდები ხართ თქვენ ხართ ის არის ხო და თასების დედოფალისა თქვენ ენერგია სუბთა ემოციური ძლიერი ქალური ვიბრაციაა ხო სწორედ ეს აშინეს და აღაფრთოვანებს მას ერთდროულად თან ეშინია თან აღფრთოვანებულია თქვენ რა ხედავთ როგორც ადამიანს ვინც არ საჭიროებს ხმაურს ვისაც უბრალოდ აქვს ის რაც მას აკლია შინაგანი სითბო ემოციური ბალანსის სიყვარულის მაგნეტიზმი და ზუსტად რეალურად თქვენს ფოტოებს ჩუმად უყურებს ქალი ალბათ თქვენი გარემოდან გეუბნებით ან თანამშრომელი ან ნაცნობი ან ვიღაცა მამაკაცის ვიღაცა რომელიც ხვდება რომ თქვენი ყურადღება მიიქციეთ მისი მამაკაცის ნუ გარედან 7-ია რეალურად მაგრამ აი ძალიან შფოთავს ფარულად გაკვირდება რადგან თქვენი არსებობა მასზე ძლიერი ენერგეტიკული მისთვის ეს თქვა თქვენი არსებობა მისი ძლიერი ენერგეტიკული სარკეა ამით ძალიან თავიღალე ბოდიშკი ხდით სარკე რომელიც აჩვენებს სად ვერ არის თვითონ თქვენ არის და ვერც ვერზუს ვერ იქნება თქვენი ირი საერთოდ არ მიყვარს ადამიანები ცდილობენ ვინმეს გაუტოლდნენ და ისეთები იყვნენ მოადარებენ რა ვიცი მიუღებელია ჩემთვის შენ ხარ შენ და უნდა იყოს შენ ის არის ის და უნდა იყოს ის ну რაღაცა ჩემთვის მიუღებელი ფორმა ესეთ ხალხი მაღიზიანებს უკაცრავად სიტყვისთვის ვისაც არ გააჩნია საკუთარი მე საკუთარი ფიქრები საკუთარი სიმყარე ესეთ ხალხი ჩემთვის მიუღებელია საერთოდ ამ საკუთარი თავი არ უყვართ იმ დონეზე რომ უნდა თქვენ იყოთ აზე ხართ როგორი საშინელებაა ეს იყო ჩამოძვირფასება თუ ვინ გაკვირდება თქვენ იმედია რომ გამოგადგებათ ეს ინფორმაცია სრულად სიყვარულს არ ეხებოდა და მამაკაც არ ეხებოდა სამწუხაროდ ну არც ერთი მამაკაცური ფიგურა არ ამოვიდა მაგრამ შესაძლებელია მამაკაცზე იყოს ერთი მინიშნება რომ ეს ქალი იყოს მამაკაცის მხრიდან ან ორივე სიტუაცია ხო კარგადაც იცნობთ ამ ქალს თქვენი თანამშრომელიც იყოს მაგრამ თქვენ დაიმსახურეთ მამაკაცის ყურადღება ის მამაკაცის ყურადღება იქ სადაც მან ვერ დაიმსახურა იმ კაცის ყურადღება და ესეც იყოს მიზეზი თუნდაც ეს იყოს ეს მინიშნება. Გაგემშვიდობებით შემოძვირფასებამ და კარგებამ, მშვიდობას, სოლიდარობას გისურვებთ და ყოველთვის უნდა გეამაყებოდეთ საკუთარი თავი. ეს ყველაზე მაგარია, როცა არავის არ ეძრები და თქვენ ხართ თქვენ, აი ეგ არის ყველაფერი და იმასწორეთ. კარგად იყავით, შემოგარგებო, ნახვამდის.